Municipalitatis gamgebeli mshenebare infrastrukturuli obiektebis datvalierebas kulava gzelebs. 29 oktombers Robinson Gvenetadze khresilshi imqopeboda sadats igi Brilisas khidis samshenebulo samushaoebs piradat gaetsno. Aghnishnuli proektis saerto ghirebuleba 97219 lars shiadgens da samushaoebs tendershi gamarjvebuli kompaniya SHPS gza 21 asrulebs. Khidi momavalshi or sopels khresilsa da buets ertmanetdan კავშირებს ხიდის მშენებლობა ნოემბრის ბოლოს დასრულდება. Კეთდება ორი ბურჯი და 21 მეტრიანი მალები იდება ზედ. Ახლა მსჯელობდით პროექტი არის ლითონის ორტესებრი ძელები და შესაძლებელია თუ რა მისი შეცვლა ბეტონის მალებით. Მსჯელობდით უნდა მოვიწიოთ თათვირი კონსტრუქტორი პროექტის ავტორი და ვიმსჯელოთ რამდენად მისაღებია რამდენად რამდენად მდგრაც გახდეს უფრო მდგრაც რადგანაც ეს ნაგებობა რკინიგზის ხასთან არის ახლოს და შესაბამისად ზეგავლენას ახდენს რკინიგზის შენონის გავლა გამოვლა ამ მალების მდგრადობაზე იმ შემთხვევაში თუ ის ლითონის მალებით იქნება აღჭურვილი Amas este sematebarom. Litonis malis shemdek, unda da iskhas ak monolituri betoni da. Monolituri betonis gradobats kide mtsirdeba tu kvevit vibratsia ak konstruktsias da qol shemtkhovisvis proektis avtortan da konstruktorshan shedar mimartebashi chven davgegmet ekhla amaze patara samushavo tatviri moviciot da miwiqebt gadatskotlebas. Jeljirobit kharis akmaqopileps shesrulebul samush ები 250 მარკის მაგივრად იდება 350 მარკის ბეტონი არ იყო გათვალისწინებული კედლის არმატურა აქ გაძლი მიუხედავად იმისა რომ არ იყო მშენებელს მოელაპარაკე და ძლიერდება არმირებით და ჯერჯერობით ყველაფერი ნორმაში მიდის ამ მშენებლობასთან დაკავშირებით Municipalitatis გამგებელმა ამავე დღეს ტყიბულში შაორგესის ადმინისტრაციული შენობის წინ დასავლეთ ჩახტის მიმართულებით რკინიგზამდე არსებული კიბის აღდგენითი სამუშაოები დაათვალიერა. Აღნიშნული ობიექტის შეკეთება ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხებით მოხდება. Კიბეები ექსპლუატაციაში წლის ბოლომდე შევა. ეს კიბე როდის იყო ბოლოს ექსპლუატაციაში ძველი სათქმელია, მაგრამ ისეთ საულურო მდგომარეობაში იყო და რომ ამის გაუკეთებლობა არ შეიძლებოდა. Და დავგეგმეთ ქალაქის ინფრასტრუქტურის ობიექტის მასშტაბით კომუნალურ სამსახურთან ერთად ბევრი ასეთი ობიექტები გვაქვს დაგეგმილი და ვაკეთებთ. Ამის გარდა ჩვენ დაპირებებში, საარჩევნო დაპირებებში ლენინის სახლის ყოფილი ლენინის სახლის მაცხოვრებლებს დავპირდით მთლიანი უწყლობა იყო. Შევიძინეთ მილი ვიწყებთ ახლა იმ მილის ჩადებას და რამდენიმე კვირაში ის საკითხი რომ წყლით იყოს მომარაგებული ყოფილი ლენინის სახლის ტერიტორია და მაცხოვრებლებმა მიიღოს სასმელად ვარგისი წყალი იმას ვაკეთებთ რეკონსტრუქცია ჩაუტარეთ ქართლის დედის თვითონ კონსტრუქციას შევღებეთ გავასუფთავებთ გავამაგრეთ და დღეს ქართლის დედა ისევ დაჩერებია და ლოცავს ტყიბულ ქალაქს.